ministrs iniciativit გამოაცხადეთ. ძალიან აპრობირებული და კარგი ფორმა არის განათლების ბაზრობა, სადაც გვაქვს საშუალება, რომ ბევრი უნივერსიტეტი არის სხვადასხვა წელს ჩამოსული, ასზე მეტი უნივერსიტეტი არის. კარგი საშუალება იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა ნახონ, გააკეთონ არჩევანი და სწორი არჩევანი. რა თქმა უნდა, ყველაზე სწორ არჩევანს ის გააკეთებს, ვინც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აირჩევს. მაგრამ არის კიდე სხვა უნივერსიტეტებიც და ამდენად ეს დისპლეები, რომელიც გამოფენილი არის, არის საინტერესო ყველა. ჩვენ წელს გვაქვს ძალიან უჩვეულო გამოფენა, მე ვიტყოდი. ეს არის საინოვაციო პროექტები, რომელიც არის მომზადებული ჩვენი სტუდენტების მიერ. შეგვიძლია გაეცნოთ, ნახოთ, როგორ არის სოციალური სივრცეები განთავსებული. ის სტუდენტები, ვინც გაიმარჯვა ჰაკათონებში, ფაბლაბებში, ვინც მუშაობს, არ არიან აუცილებლად ზუსტი და საბუნებისმეტყველო სპეციალობის წარმომადგენლები და ეს სტერეოტიპის იმსხვრევა. ძალიან ბევრი ჰუმანიტარია, ბევრი არის ფილოსოფოსი მათ შორის, ვის გააკეთეს შესანიშნავი ნამუშევრები. უნივერსიტეტი არის და იქნება სივრცე, სადაც სიახლეები იქმნება და ამიტომ ჩვენ თავაზობთ ესეთ ღია მოწყობას. კიკარტი ეს არის მაღალტექნოლოგიური საგამოფენო სივრცე, რომელიც რამოდენიმე ელემენტისგან შედგება. პირველი ეს არის საგამოფენო სტენდი, რომელიც მოიცავს ახალგაზრდა ნამუშევრებს, ახალგაზრდა ხელოვანთა ნამუშევრებს. აი აქ შეიქმნება ონლაინ პლატფორმა, რომელზეც ჩატარდება სხვადასხვა კონკურსები, რომლის შედეგადაც შეირჩევა ნამუშევრები. ასევე არის ინოვაციური სკამი, რომელიც მოიცავს მზის ბატარეებს, ასევე უფასო Wi-Fi-ს, ლეპტოპების და მობილურების საათებს და ასევე ველპარკინგს. ახალგაზრდებს ურჩევთ, რომ აუცილებლად მიიღონ მონაწილეობა კონკურსებში. ეს კონკურსიც შემჩნეული იქნა მერის მიერ გამოცხადებულ კონკურსის ფარგლებში, მეიკათონი 2016. გავხდით ესეუს რჩეულები და იქიდან მოყოლებული წამოვიდა ჩვენს მიმართ დაინტერესება და აი დღეს უკვე სრულმასშტაბიან ზომებში განახორციელეს ჩვენი პროექტი. წელს ICT თავაზობს არამარტო სამაგისტრო პროგრამას, არამედ საბაკალავრო პროგრამას. ეს არის ინგლისურენოვანი პროგრამა, რომელიც კარებს სტუდენტებს პირველ ნაკას სექტემბერში მიიღებს. ძალიან კარგი პირობები გვაქვს, ყველანაირი შეღავათები, რაც შეიძლება რომ დაინტერესოს საქართველოს მოსახლეობას, არა მარტო ჩვენ სტუდენტები გვეყოლება სამხრეთიდან, აზერბაიჯანიდან და ეს იქნება ინგლისურენოვანი პროგრამა, რომელიც დასავლური სტანდარტებით იქნება წარმოდგენილი. ბავშვობიდანვე მე მინდოდა გამხდარიყავი სტომატოლოგი, ნუ 3-4 წლის ასაკიდან უკვე მინდოდა. ზოგი ამბობდა რომ მე მინდა პრეზიდენტი გავხდე, თქვა რაღაც ჯარისკაცი, მე მაინც მინდოდა სტომატოლოგი გამხდარიყავი. ზოგადად მარტო სამედიცინო უნივერსიტეტს არ აქვს ეს ფაკულტეტი და თესე უნივერსიტეტშიც არის წარმოდგენილი სტომატოლოგიური ფაკულტეტი და რა თქმა უნდა ძალიან კარგია რომ საქართველოში იმის საშუალება გაქვს რომ გაეცნო წინასწარ უნივერსიტეტებს და მისი პროგრამები გაიგო ასე ვთქვა და ძალიან მოხარული ვარ დღევანდელი დღე და დღევანდელი აქ მოსვლით ბევრი ნიუანსი გავიგე და ასე ვთქვა უფრო ჩამოვყალიბდი რამიდა და როგორ მინდა.